Tell me pretty lies, look me in the face. Tell me that you love me, even if it's fake. 'Cause I don't fucking care. მოგესალმებით ჩემო ერთგულ მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ GTA 5-ს ქართველებთან ერთად და აბა გიო. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველა. რა სიტყვით ძმა? და ნახოთ ერთი რეკლამა ამ DLC-ზე. ახალი DLC დაიმატა ჩემო მეგობრებო და რაღაც ძალიან საშინელი გზა არის რა. ვა ვა ვა, უხ ჩემი. ეს პირველად თამაშობ. არ და რა მაგრამ მევასება ეს რაღაცა, იმიტომ. ძალიან მაგარი რაღაცა არის იმენა. ორი. წავიდე და ვაუ, რა მაგარია ჩემი. აუ, ეპიკურია ძმა. მე აქ წავალ ძმაო, რა პრობლემაა? აა, ორი მხრივ შეიძლება წახვიდე. ვაუ, ცეცხლებში. აუ, რა გიშობა, ბიჭო. Epic ძმაო. მართლაც რო epic. ბიჭო, თქვენ რა მაგრა გარდიხართ, ხო? ჰა, გაკაურიძე. ნახე, ნახე. მიდით ბიჭები. გაიცეთ ბიჭო, გაიცეთ ჩემი. პაპა პირველზე არის ჯერჯერობით, მაგრამ ბიჭო, არ გადავარ. მაგრამ რა დღეში არიან? შეხედე, შეხედე, შეხედე. ახი, არა, არ ქნა, არ დამამტრიო, არ ქნა. აუ, რა მაგარი ბიჭო. მინა ენერგიული თამაშია რა. ეს ნახე რა მაგარია. გცლის. იმას რა ქვია? ცეცხლები რო ენთება, ე? კი, ხო მაგარი. ბიჭო, ეს რა არის? გაიცი ბიჭო. აუ, ნახე. ლოლ, სად გავფრინდი დო? სად გადამაგდო? მეექვსე ვარ, მეექვსე ვარ ჩემ. გადამაგდო სად? აბა ბიჭებო, იმედია მოგეწონებათ, რავი, დაწერეთ კომენტარები, რამე, პი, პა. როგორც გჩვევიათ. მაგარია, ძმაო. ალადეც. ეს ცეცხლოვანი ისინი ეს ვაფშე მაგარი. ცირკში. ცირკში რო აქვთ ხომ ხო იცი გიო? ცეცხლოვანი ისინი. ხო. ვაუ, საჩევი. აუ, რა მაგარია, ჩემი ავედი. აუ, რა მაგარია, თო. მალადეც. აი, იმას ველოდებოდი ზუსტად აი ეს რაღაცა ეპიკურს თო. აუ, რა კაია, ნახე. აი, ეს უფრო სხვა. აბა, გაიძეთ ბიჭები, გიორგი, შენ გხედავ, ე? დავახარ ძმა. მე რამდენი ხარ, ე? გადაგისარი ახლა ამ წუთას. ხო? კი, მესამე ვარ, ე. არის აქ რა სად არიან? ამა თუ ყურე, ამა თუ ყურე. ამა თუ ყურე, სად რაღაცა არის? დამამტრია, თორე ხა პირველზე მოვიყო. აქ პასტაენთ ეგეთი მოდი იქნება გიო. აი დაეშვა. რა გიჟობა. მეორე კრუგი ავიღო, ხო? ხო. მეორეა ძმაო. გავასარი ბიჭო ამათ ჩემ. არ დამამტრია. აუ, აი აქ არის ძალიან მაგარი. რა მოწოდი ხარ შენ? ე? პატით. აა, იმიტომაც, თო მე მეორე მე. აბა, ო, ფაიერვერკები ნახე. პი, პამ, რაუ, რა მაგარია ჩემ. აი ესე შემდეგ გზაზე წავიდეთ, კაი გიო. კი ძმაო. ესე ნახე რა დღეში არიან ბიჭო, ამათ უყურე რა, ამათ უყურე რა. ე ძმაო, რო სუბსკრიპტორები ყავს, ეგრე კი არა. ესენი რა ჩემი საბსკრაიბერებია, მაუყო რა დღეში არიან, ძლიერები არიან, შეხედე რა, შეხედე, შეხედე. ადამამტრიო. იმენა გიამაყება, ხო? კი ძმაო, და მალადეც რა, რომ ბევრები შემოგვიერთდნენ GTA 5-ში. რაღაცას გადავაფრინდი მე და ძალიან რა საშინელად. უნდა თქვა, მოკლედ ძალიან მაგარია, ძალიან ეპიკური. კი, რაც მაგარი გააკეთეს. და აი ეხე ჩექპოინტი და ისე მაგ გადავარდი რატო, გთხოვ. აუ მეოთხე ჩემი. აა. შენიალო. მეოთხე ვარ, მეოთხე. შენ მე რამდენი ხარ ე? მესამე. ანუ შენ წინა ვარ რა? მე მეოთხე ბიჭო, ვარ. მე იცი რომელი მოტო ავიღე? ეხლა რომ დაამატეს. ხო, ახალი მოტოებიც დაამატეს, მანქანებიც დაამატეს ახალი ჩემო მეგობრებო, იმასაც გაჩვენებთ, ყველაფერს გაჩვენებთ აბსოლუტურად. რასაც მოისურვებთ. ბატი უნდა ამიღო. ბატები და იხვები. ამათ დავეწევი ჩემ. ამათ დავეწევი ახლა უყურე. მოდით აქ. თვითონ ცოტა ხარ. ხარ. შენ ძმავაშიც. ასაწყობი ყავს ეტყობა. ვაფშე ვერ დადის. მიდი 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 მიდი. მეოთხე მესამეს ვეწევი, მესამეს ვეწევი. აქ ვიღაცა არის მესამე. მესამე. აუ და შენ გეწევი მაშინ. აუ ფეიერვერკი. ფეიერვერკები და რამე საღოლ. მიყვარს ესეთი რაღაცეები რა. ესე მაინც რამაზარი. ცეცხლიანი ფერებს მაგერები. გიორგი, ხო არ ჩავიჩაჩებდით გიო? ჰა გიო? ბიჭო, ვერ იდგავს ეს მეგობრებო, ძალიან მანდობა. ახე რა. დავახარ ძმა. საღოლ. პირველი ვინც გავიდა მალადეც. მალადეც, მალადეც ბიჭები, მალადეც. მაგარი გზა არის, იმინა ძალიან მაგარი გზა არის. ძალიან აქ ბევრები მენა სერიოზული იქნება. მესამე გავეთი. აბა გიო, ნახოთ რა მანქანები არე. მე ეხლა დავამატე სამანქანიდან გამოვიდე რა. აუ, მე ესე უნდა ავიღო. აი ეს უნდა ავიღო. აი ეს მანქანა დაამატე ესეთი. ეს ერთობა ხო იცი რა. გავსინჯო, ვა, წასასმელებს რა. ხო გიო, აი გავიგე ძმა. მეც ეგ ავიღე. ნახოთ აბა ერთი. როგორ დაიდგას? გამოვიდა ეს მანქანა. არა და რა ღირს 2 მილიონი ნახევარი. 2 მილიონი. ხო ეგრე რაღაც, მა. ვა, ნახე ბიჭო მაღლა მთებზე. აუ რა დიჟობა. ძალიან მაგარია რა. შენ რა მანქანა იღე? მეც ეგ ავიღე F1-ს რო გავს. აბა წავიდა. პირველი ხარ აუ, რა მაგარია, კი ძმა. აუ მაგარია შენ. ნახე თან ჯიგულად თავები თუ გადავალ. კი, თან ძალიან მაგრად ძმაო და მალადეც ამათ. ოპა. კაი მოფიქრებაა სხვადასხვა რო იცოდე. იდეა ძალიან მაგარი აქვთ. ოპა. დინამო. აუ, სად დავდივართ? ნახე ბიჭო. ბიჭო, ერთი გადავადა მგონი. რა ეპიკურია ჩემ. მაგარია ძმაო, რაც კარგი. რავი ჩემო მეგობრებო, ნახეთ თუ მოგეწონებათ. მომავალში შემოგთავაზებთ კიდევ რა. კიდევ ბევრი რუკებია. რა თქმა უნდა მოგეწონა რა მაშინ ეჭვი არც მეპარება. შეხედე, აი ესე შეგიძლიათ რამე რა. პი, პა, ადი, ჩადი. ოპა. ა გაძვერი. აი მაგი, აი ეს ტრუბები მოვასწება მაგათ. ახერო. ჩემ მერამდენი ხარ იქ? პირველი ვარ. ხო? ბიჭო. სად გავფრინდი? აქ იგებს რა ყავდა ტრუბებზე? ხო, აბა. ვა, 50 ის მოცა ლეველი? რა გავაკეთე ეგეთი? აი და ვა, ავწდით მაგას. არა რა ძმაო რა. ზეტიას სხვა სტილიას სხვა კლასი. არა, ჩემი სად გადავარდი? აი ერთი გზა რო არ იცი რა. ნახე, აი ჩამიარეს უკვე ქორევით, აი თქოენა. მესამე ვარ მე შენ? მეოთხე. ხედავ. ხო, აი გადავარდი ბიჭო, არ ვიცოდი რაღა. ვა, ვა, ვა. აქ ბარდეულები არ არის ამ. პირველი ვინ არის? აზი არა ვარ ძმა. ვიღაცას გადაუსწრებ. აუ, მიცილებს რა ის. ვა, ახლა ტუნელში შევედით. ნახე, ყველაფერია იმენა რა, ყველაფერი. კი. ოპა, შეხედე როგორები მიფრინავენ ამათ ყურჩი. გიო რა აღარ ძმა, მაღლა მოიხედე. ნახე რა ძმა. აა, მეორე კლუბია ეს. ბიჭო, პირველი ვინ არის თო? ვერ დავეცი. ეს ვინ არის? მე ვარ ძმაო. ახლა მაგას მე დავაწე მაგას უყურე, თუ არ დანახავ. ახლა ვინ მიდის პირველი? რა მანქანა აყავს ბიჭო? სად გაფრინდი? ან მწვანეები რო არის მაგაზე გადაიარე და ეს ანუ ნიტროს გაძლევს. აი გაიგიო, არ დამამტრიო ძმა, არ დამამტრიო, არ დამამ. აუ, რატო გალაგა? ნახე, დამამტრია, მაინც დამამტრია, ნახე. გალაგა, ო, ის ცოტა გაჭედა სავი და. მაგარი. კაცი ნახე რას გამაქანით ეს ამას ვეჭველი ეს არ აქვს აგებული. ეგ ის ყველაზე სწრაფი რო არის, ხო იცი შეყოლება? ამიგო. რატომ მაქანებს არ იღებენ? იმიტომ ახალი დამატებული არის. რავი, აზრი არა. ამერიკი უნდა ითამაშო წესი. მათ კიდე გამოიყვანე. აუ, ტროცე. გადი იგე. გადი. არა, არ ქნო, არ ქნო. ხარ ძო, არ მომიჭრა. რომ მომიჭერი იმიტომ რომ კიდე. აი, რა. რა გავფრინდი ჩემი? არა, რა. ჯეტია სულ სხვა სტილია, არა ძმა. რამდენი ხნის გამოსულია ეს თამაში და ნახე მაინც ყოველ დღე და დღე ცდილობ რომ გავიგო. კაკაურიძე ყოფილა, ბიჭო. პირველი? ხურია მას. აა, ხო გითხარ ის სწრაფი რომელიც არის, ისა აქვს აღებული და და იმიტომ მიდის პირველი. ვაიმე კაკაურიძე, შენ თუ არ გადაგისწრო, შენ თუ არ გადაგისწრო. ეს ის არის რა, მე მაქანა. თუ რაღაცა გქონდა. ამის ნაწილები არა, ბიჭო, ეს ძალიან მაგარი მანქანა, რას ამბობ? ნაწილები არ ყოლინა, ხო? არა. შენ თვითონ უნდა დააყენო, არა? კი. აბა მაგით. ნახე კაკაურიძე, ნახე რა გადამისწრო დო. და ეში. საახურ ძმაო. მაგარი მანქანა ყავდა აღებული ძალიან. კი. ვა, აბა. ეს რა არის? ეს არა, ეს არა. ვა, ნახე რა მანქანები. ვა, ეს უნდა ავიღო, ეს უნდა ავიღო. რომელია? ის ფორც რო გავს, ე? ხო იცი, კაპრი Need for Speed-ში რო იყო. ხო. ეგ უნდა ავიღო. აუ, ნახე რა ზმანებზე ვარ იგუში. მეც. ვა, ნახე რა სასტავი გაეც რო. ვა, ეს გიორგი. აჰა, მე მზად ვარ. აუ, რა მაგარი სასტავია ჩემი. წავედით, აბა. აბა წავიდა. ნახოთ რა გზა არის ახლა. აი გემა, აი ესეც კაი რამე იქნება. ო, ის კურუმათია ბიჭო, ის ვისაც დაეჯახება სიო. მაგას მოირიდეთ, ხო? ნახოთ ერთი აბა ერთი. ო! არ არის რა დატუნინგებულები არ აქვს. აი ამას დავატუნინგებთ კაცო. აბა წავიდა. კურუმა უყურე რა დღეშია ბიჭო. აი იცი ჩემი არა. წავიდა ბიჭები. კურმას გავასარე იგივე ხაიში. პირველი ვინ არის? აი შეხედე წინ რეებიო. ნახე, თუმცა შეხედე. რეები ჩითავს პროსტა ნახე რა. ეს შუა ქალაქშია ეს. რბოლა. ოპა. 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 შეხედე. ბიჭო! ეს რა? დაეშვა ძმა. ნუ შეხედე ბიჭო. რა მაგარია ჩემ. სასტავი არის იქ. იმენა ველური გზა არის რა. პირველი ვინ არის ე? მე. უჩო? ეს ნიტროს რო აძლევს ძალიან მაგარი რაღაც. აუ დაიწო. უფ. იქიდან ამოვედით ახლა. ამათ ახლა იცი რა გააკეთეს სირუშ? ნახე მათ განელავებს ბიჭო. გადაიღეს რა. ვა, ნახე აქ. ხალხი რო აკეთებს ხომ ერბოლებს, ხო იცი, ანუ ლუპინგებს და ეგეთ ამათაც იქიდან გადაიღეს რა. ნახე რა გადამაგდო, ნახე, კაი დო. აუ, მეც მაგიდებს ეს და რა პონტია, დო, კარგად ითამაშე რა. აა, მესამე და მეორე დავიწყე. აბა წავიდა. ნიტრო. ნიტრო. და გაფრინდა. გაგიჟო. მალადეც რა, მალადეც. ხუთე მოვდივართ. ახლა განელავებს რა, რომ აქედან გადაეშო. შენ სადა ხარ? რავი ძმაო, აზია რა ვარ სადა ვარ. ჩავიქრა მანქანად. ჰა? მენია ხო? არა, ასაწყობი ყავს ეტყობა, გიო. ხო, ასაწყობი. ჩემიც ასაწყობი არის, ეს შეიძლება. ნაკვეთი მყავს კი, არა მიწვია. ხო და ასაწყობია რა. ოპა! ა ყველაფერი რა სიმეტრიულად არის გაკეთებული რა. ყველაფერი აქვს იმენა დეტალებში გაკეთებული რა. რასაც ქვია. ძალიან 20 გარლაგასავით და რატო? ჩემთან ეცე. ჩემთანაც გადაგაიგოში. შენ აქ არა ამათაც ულაკავს ხოლმე. ხო, ერთს უკვე ერთს დავინახე უკვე, რო ეგრე მოვივიდე ერთს. აქ ნიტრო არ უნდა, როგორც ჩანს. აუ, ეს აწყობილი მყავდეს რა გიჟი იქნებოდა, იცი? ეს ეხლა ეს ჩემი მანქანა ნაყიდი მაქვს, მაგრამ აწყობილი არ ამყავს. ანუ აწყობილს ასაგულისხმობ რა. სპოილერები და რამე ამას აღარ უყინდება, იმიტომ რომ ყველანაირად აწყობილი ვარ. მაგრამ აი ნაწილები რა, ატორი და ეგეთი რაღაცეები უნდა. რა გავფრინდი ჩემ. კი, საკმაოდ. აი მეორე კურგი დავარტყე უკვე ძმა. დაარტყე შენ მეორე კურგი? მეორე რა, პირველი კურგი. მე იცი და ეხლა იმაზე კოპის ნომერი არ მოახდე, ხო იცი რაღაც ხო. აა, ხო, ვიცი. ახლოს ახლა შენ. ერთი ვიღაც რო ერთი რო გადავარდებ გვეცო დამიწე. აუ, ეს უნდა ავაწყო. ამას ნაწილებს დავაყენებ. არ გამაგარი მიხარა რა. კი, ეს კაპრია ბიჭო, ფორდი. ხო იცი შენ? ძალიან მაგარი გზა არის, რავი რა. 10 ბალიანი ის ქულა რა ძმაო. თან ესენიც რა მაგარი არის გაკეთებული, რომ ატორმოზებს. ხო, ხო. თუ არ გადავარდე. ის ძალა დააგდეს მანქანას და რა არ გადავარდე რა. აი ეს მევასება, ეს ისე გაფრინდები შეხედე რა. რა სიმაღლეზე ხარ ჩემი. ძალიან მაგარი რაღაცა არის. რავი, ნახოთ რამდენ ეს ლაიქს მოაგროვეს რა კომენტარები იქნება და ასა მაგრამ მოეწონება. იმის მიხედვით მე უკვე ეს რბოლები მოეწონება თუ ის რბოლები. თვითონ ეს სანამ ეს გამოვიდა რა რბოლებს რო ვიღებ, ხო იცი? ხო, ეს კომენტარებში რა ექსტრემალური რბოლები მოეწონა თუ უფრო თუ ესე. არა ბიჭო, ესენი ძალიან ოპა. მე ამას ბევრ ხალხს გადავიღებ კიდე ჩემო მეგობრებო და კაც გაჩვენებთ. თან ახლა უფრო მანქანას ესეთ გავაძლიერებ. ფუფ. ძალიან გიჟობაა რა ძმაო. აქვე ხარ შენც, ხედავ. აუ, მოფხტი როგორ. აი გადმოხტანილი უკვე. შეხვედი უკვე? ეხლა მე შევიდი აი. აი ძალიან მაგარია რა მოკლედ და შევედით. ეგაც ეგრე. შენიალურია ძმაო რა. შენიალურია. ძალიან კარგი რაღაცები დაამატეს. ძალიან მაგარი რაღაცები გამართა. ოჰო, ამათ უყურე ბიჭო, ამან თოფის წვრები დადიან ესენი. მიდით, აბა რომ მე შემოასწრებს, აბა რომ მე შემოასწრებს. მიდით ბიჭები, 11 10 შემოვიდა. ეს შავი შემოვა, მაგრამ ეს არ ვიცი რომ შემოვა თუ არა. საღოლ ამან შემოვასწრა. შემოვიდა. მგონი ისიც უნდა შემოვიდეს. აა, როგორ? რა? შემოვიდა, ეს შემოვიდა, ეს არ ვიცი შემოვიდა თუ არა. მოკლედ ჩემო მეგობრებო, დღეს მე მინდა გემშვიდობებით. თუ მოგეწონებათ ვიდეო, დალაიქეთ, დაკომენტარეთ და აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში. მოგეწონებათ თუ არა ეს რბოლები რა. და რავი, დიდი მადლობა ყველას მხარდაჭერისთვის და კარგად გრძანდებოდეთ. ნახვამდის.